თბილისობისა თბილ და მხიარულ დღესასწაულს გოთერძი შარაშიას ოჯახში ზეიმო. თბილისო ზიზავარდების მხარეო. ოჯახური სიტყვა. აი ეს არის ის, რაც ყველა დღესასწაულს ალამაზებს და დაუვიწყარს ხდის. დღეს ამ სიტყვას ბასტებობუ იმედის არხზე დაატრიალებს. შემოგვიერთეთ ოჯახი. არამიშავს როგორ ბრძანდებით? უგლია და ის ბაუში. კეთილი იყოს ბასტიბუბუს ფეხი თქვენს ოჯახში. დიდი მადლობა. რა კარგად. ოთხნი ხო არც სახში? ხუთნი ვართ. ხუთნი მეხუთე სად არის? მეხუთეც ტახტის ქვეშ სადღაც. რა ხდება? ამას ქვია ენდი. ენდი. წინაპრები ბრიტანელები იყვნენ. ინგლისურად ლაპარაკობს? ლაპარაკობს ინგლისური იცი. და ანდრია ინგლისურად ლაპარაკობს, რუსულად ლაპარაკობს, ქართულად და მეგრულად. ოჩაგბიჯო. მეუღლე ექიმია და მოკლედ ისიც მღერის. არა, პაციენტები მღერიან. ა, პაციენტები მღერიან, ძალიან სასიამოვნო პაციენტები ყავს. ანდრია ხატავს მეტნაკლებად. ეს არის სცენარები, რომელიც მე გადაღებებიდან, რეგიონებიდან ჩამომაქვს და მე ერთ კალათაში ვდებ. ძალიან საინტერესო. ნიფთებს ხედავ მე. რა მაგარია? ეხლა მინდა რომ მეხუთე წევრი გამაცნო თქვენი ოჯახის. მეხუთე წევრი არის მისი აღმოტებულება კატა, გადუნა ქვია. ეს სახელი გადუნა რაღაც ძალიან თბილი სახელია და გადუნა მოკლედ ანდრიამ პირველი სიტყვა დედა და მამას ნაცვლად თქვა გადუნგა. სიტყვა არ დავკარგეთ, შეპყუმშეთ და გამოვიდა გადუნა. რა კარგად. სხვა შორს მე გიყურებდი. ჩემი ოჯახიც, ჩემი შვილებიც გიყურებდით ორ ვარსკვლავში. არა ჩვეულებრივად მღეროდი მინდა გითხრა. სხვათა შორის არც ველოდი. მართალი, რომ არ დაგიმალო, იმიტომ რომ რაღაცა ვერ წარმომედგინა. როგორ წარმოვიდგენდი, ოდესმე მე თუ იმ ამბავში არ აღმოჩნდებოდი, მაგრამ ერთ-ერთი იმედის გმირების დაჯილდოვების დრო ინგა გრიგოლიას თხოვეთ, რომ უნდა ყოფილიყო ერთ-ერთი წამდგენი და ინგას ხმა აქვს მენა აღერეს და უთხარე, რომ ეგებ უმღერო შენ გმირს. შევახვედრე ორივე ინგა და რუსა ჩვენთან იმედის ბუფეტში. ხო და რუსო ეკითხება ინგას, რა სიმღერას იმღერებო და არ ვიციო რამეო ისეთი და მე შუაში ვზივარ. ჩვენ ბუფეტში. შენო რას ფიქრობო რომელიო და უცებ წავუმღერე აი ყვითელი ფოთლები და მიდი კიდეო და მე კიდე გავაგრძელე. მე ხა გრიგოლიას ვიშალიშო. მიდი კიდეო და კიდე ჩავიმღერე ეს. კარგი, ნუ დაუმტკიცდა ინგას ეს სიმღერა და ზუსტად 20 წუთში დავიშალეთ, მირეკავს რომ მოკეთ პროექტში უნდა მოხვიდე. რა პროექტში? ასე ესე ორი ვარსკვლავი იყო. ყველაზე დიდი სიამოვნება რისთვისაც ადამიანი ცხოვრობს და ჩემ შემთხვევაში ერთ-ერთი გამოვნელება ის არის, რომ აი ვიღაცა ტაქსის მძღოლი მოხუცი რომ ხელს შუშას ჩაუტევს და რომ გეუბნება რომ შენ ღირსი იყავი და შენ ღირსეულად მოიგე და აი მშვიდობით იარე და მწვანეზე იარე, ეს არის ყველაზე დიდი ჯილდო რაც კი მაქვს. ეხლა კი მაქვს თქვენთვის სიურპრიზი. გაინტერესებს რას ფიქრობენ შენზე ბავშვები? კი. ბანახეთ. ფოტოდის სახლში ყოველას მოგწონს. მისი გადაცემა იმედის გმირებით ძალიან მოგწონს. ფოტოდი ორ ვარსკვლავში გამოდიოდა. ჩემი ბებია უმესიჭებდა. როგორ ის სიმღერას წოდნია, მართლა არ მეკონა. ყველაზე მეტად ის სიმღერა მომეწონა აფრიკული იყო, ხო? ალბათ კარგი мама იქნება. იმდენი საინტერესო ამბავი იცის და ისეთი მხიარულია ბავშვებთან. ები რომ მქონდეს თეთრი, თოვლის ბაბუ იქნებოდა. თანთან რომ იყოს სტუმრად, ისეთი საინტერესო ამბები მოგვიყვა. ვიხარია გოდერძიმ და მისმა ოჯახმა. რომ ბასტიბუბუს ჩვენთან ერთად უნდა უყუროს. ასე მგონია ძალიან უყვარს სიურპრიზების გაკეთება სხვებისთვის. მე კიდე მგონია რომ ძალიან უყვარს კბილეული, განსაკუთრებით კი ტორტი. ძალიან მოწონს რომ ხშირად იღიმის. თან ვინც იღიმის, იმას ცხოვრებაც გაუღიმებსო. ასე ამბობენ ბასტიბუბუში. ბრავო! ბრავო! ეს ბოლოში რო ის არის, მამალი რო აი ეს რო შვება, არის აი ბაქტანს. ბან.
ეხა მითხარეთ, მოგეწონათ ბავშვების აზრები? ძალიან და სავარაუდოდ ერთ-ერთის ბებია და მე ალბათ ტოლები ვარ. შესაძლებელია, მაგრამ ის რომ გიმესიჯებდა ბებია, ეს ხო ძალიან სასიამოვნოა. დიდი მადლობა ბებიას. დიდს რა მაინტერესებს, ტორტი კი ყვარს? ტორტი არა, ნამცვარი უფრო მიყვარს. ნამცვარი, მაგრამ ტკბილეული ეს იგი ყვარებია და კიდე მაინტერესებს წვერი რო კონდესო თოვლის ბაბუა ეკნებოდა ისეთი კეთილიაო და ესე იგი გაგვშენ ეს გულში და ამიტომაც ხედავენ ბავშვები ხო იცი მართალს ამბობენ ყოველთვის. თუმცა ვინც წვერებიანია ყველა თოვლის ბაბუა. ბრავო! ბრავო! როგორი მოგოდერძე, როგორი мама? რა ვიცი, ცდილობს რომ თავში ფაძოს ყურადღება მე მომაქციოს. თამაშობთ რამე? კი. რას? მურჩორელსაც. სახში? კი, ხანდახან გიწახში. დედიკონებას გაძლევთ? Ну, დასრულდა რამოდენიმეჯერ ეს ისე არასასიამოვნო, მაგრამ აი შეგუეთ. უყურე? უყურე შენ? დავიწყოთ ჩვენი თამაში. ბავშვი მინიშნებას მოგცემს. ყველა სიმღერას წინ ექნება ეს მინიშნება. ამ მინიშნებას კარგად უნდა მოусმინოთ. შეიძლება იქ იყოს ლაპარაკი დავშვათ კომპოზიტორზე, შეიძლება იყოს კონკრეტულად სიმღერაზე, ან ტექსტზე, ან რაღაც უნდა მოკლედ უნდა მიხვდეთ რა სიმღერაზეა საუბარი, ხო? თემა რა თქმა უნდა არის თბილისობა. თბილისო, ზიზავარდების მხარეო. მე მაქვს კიდევ ლიც კითხვები. ამბავი, რომელიც ყველამ უნდა იცოდეს თბილისის შესახებ. ამბავი, რომელიც თბილისის შესახებ ყველამ უნდა იცოდეს, ეს არის როგორ იპოვა მეფემ როგორ დაარსდა თბილისი. ხო, ჩაგვიდო. ეს სიმღერა ყველასათვის საყვარელი ქართული ფილმიდანაა. ფილმი ერთ ცელკ გოგოსია. აი, სიმღერა კი ჩვენს თბილისზე. აი, ღერეთ ეს სიმღერა. ბანაკეთ, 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 ბანაკეთ. გოგონაზეაო? ცელხზეო? აა, მივხვდი. მეც. ტექსტი აღარ მახსოვს. გოგონას სახელი ხომ არ გახსოვს? აბეზარა. შენ გამოიცანი? აბეზარა, ხო? მაგრამ იქ მე მგონი კითხვა იყო კიდე ასეთი, რომ წაიმღერე თუ რომელი სიმღერა არისო, იმიტომ რომ ამ კინო მოიცავთ წამით. როცა ჩემი დადიდა. მოდი მოვიზმინა, მოვიზმინა. ბანაკეთ, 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 ბანაკეთ. როცა ჩემი ყველა დროის, ყველა თაობის საყვარელი ფილმია და რა თქმა უნდა ეს არის ფილმი, რომელიც ყველა სიმღერა ფიქრია. სანამ შემდეგ ესე იგი მინიშნებაზე გადავალთ, კიდევ ერთი ბლიც კითხვა მაქვს. სიმღერა, რომელიც ყველაზე მეტად გახსენებთ თბილისს. თბილისო, ზიზდავარდების მხარეო. ბრავო! ბრავო! ბრავო!
შემდეგი მინიშნება მოვისმინოთ, ხო? ენდი მასალის. ბანაკეთ. ეს ერთ-ერთი პოპულარული ქართული სიმღერა. ამ სიმღერას ბევრი ცნობილი მომღერალი მღეროდა. აქ არის ჩემი მთაც მინდა. აქ ადგას ზედა ქართლისა. აქ ემღერება გუ. ამ სიმღერის კომპოზიტორი თქვენ უნდა გამოიცნოთ. ეს სიმღერა როგორ იწყება თავიდან? შემეშალოს ა ნა კარგი შენიცი მე მგონი ეთერ წელიცე ხოჩა გამოიცნო უბრალოდ გახსენება უნდა მეტი კი არა ბაბინი დაგვიტარი დილარი ჯერ დაღვიძებული არ არის რა თქმა უნდა რა თქმა უნდა და თან მინდა რომ დღევანდელი დღე ძალიან წარმატებული იყოს მთელი შენი ოჯახისთვის მოდი მომისმინოთ სიმღერა სიმღერა მელოდიური მომესალმება რაღაცა მშობლიური დაგაშალე ჩემო კბილოცნება სიყვარულით გული არ დაიღლება ჩემი ნაცნობი ქუჩები ისე მელია წვიმი სვეთები ღამეში ჩუმად მღერია აქ არის ჩემი მთაც მინდა აქ ადგას დედა ქართლისა აქ ემღერება გულს ჩემი მიწა და მთავარი ჩემი სამშობლო აქ არის აქ ემღერება გულს აქ ემღერება ძალიან კარგად მღერიან გოგონები თქვენთან. ძალიან კარგად მღერიან და რაც თავარია გოგონებს უყვართ ძალიან სიმღერა და ქართული სიმღერა უყვართ თქვენთან. ქართული სიმღერა ძალიან მნიშვნელოვანია. ნამდვილად უყვართ თქვენთან ბასტი ბობოში. თქვენ თუ მოგწონთ ახლა ეს ჩვენი თამაში, ანუ რა თქმა უნდა მოგწონს. რასე ჩვენ ახლა ვაკეთებთ. აზარტულები ვართ. ყველაზე გულწრფელია ბავშვური თამაშები და რა თქმა უნდა, უფრო კეთილია. ძალიან გასხისგებლობითაც ვეკიდები, აი ნერვიულობ ძალიან თითქოს გამოცდაზე გავიდოდი. რა კარგად. ბლიჩ შეკითხვის დრო დადგა, ქუჩა თბილისში, რომელზეც ყველაზე ხშირად სეირნობთ ხოლმე. სეირნობა რუსთაველის გამოცდაზე. ხო. კი, უფრო. უფრო? კი. ხო, ჩემთვის ფალიაშვილის ქუჩაზე. გადავიდეთ. გადავიდეთ შემდეგ მინიშნებაზე. ბანაკეთ. იცით რა მხელაა ჩემი ქალაქი? ზუსტად ჩემი ტოლია. ამ სიმღერას ერთი გოგონა მღეროდა. ის მაშინ ჩემი ტოლი იყო. სიმღერა რა თქმა უნდა თბილისია. გამოიცანით, ვინ იყო ეს პატარა გოგონა? გამოიცანით ნინი ქასელაძე. ბრავო! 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 რა თქმა უნდა ნინი ძალიან გვიყვარს. რა თქმა უნდა დედამისი და მე კონკურენტები ვიყავით ორ ვარსკვლავში, მაგრამ ძალიან კარგი მეგობრები ვართ დღეს. ვა! რა მან არისო? ახმაყველა მისნობს გული ვერა ვისნობს ნაცნობ სახეებს ვესალმები ძველი აი ნებს
ხედავ რომ თქვენ სახლში ძალიან ბევრი ნახატია და გემოვნებით არის ეს ყველაფერი შერჩეული. შემდეგი ბლიც კითხვა ასეთია: რომელი ნახატი გაგონებთ უფრო მეტად თბილისს? თბილისი მე უფრო აი ელენე ახვლედიანის ძველი უბანი, ძველი თბილისი, რაღაც აი კუთხეები, რაღაცა ქალაქის ისე თითქოს არ უნდა გეცნობოდეს, მაგრამ ამ პატარა რაღაცაში ჩანს რომ ეს დიდი თბილისია. რა კარგად. ეს არის სიმღერა იმ ყველაფერზე რაც შეიძლება და რაც ქართულია. და ამ სიმღერის კომპოზიტორია გია მაჭარაშვილი. განსაკუთრებული ყურადღება მიაქციეთ პირველ მინიშნებას. რაც შენია ქართულია, გამოიცენით სიმღერა. რაც შენია ქართულია? შენ იცი? უი მე ენდი თქვა ვიციო. ალბათ რადგანაც გვითხრეს გაგვაფრთხილეს რომ ამას მიაქციეთ ყურადღებაო რომ რაც შენია ქართულიაო შეიძლება სიმღერის ტექსტია ეს შეიძლება და არა აზრი და არა აზრი მოვისმინოთ იმიტომ რომ თუ ეს სიმღერის ტექსტია ნუ ფაქტიურად ხო ალბათ ბანაკეთ რაც შენია აი ბიჭი მღერის ნახე და ძმანი არის სხვათა შორის კარგად გადიან ოღონდ ამ ბავშვებთან ერთად ამღერებს. კი ბატონო. ვით მამა ბაბის ლანდები.
შემდეგი ბლიც შეკითხვა და შემდეგ მინიშნებაზე გადავიდეთ. ესე იგი, ადგილი საიდანაც ყველაზე კარგად ჩანს თბილისი. თაცმინდა. თიმიაც თაც. შენი აზრითაც? კი. ფუნიკულიორიდან, ნარიყალადანაც ჩანს. ძალიან კარგი, მოდი გადავიდეთ ახლა შემდეგ მინიშნებას მოусმინოთ და ნახოთ რას გვიმზადებენ ბავშვები. ეს სიმღერაც რა თქმა უნდა თბილისია. მისი კომპოზიტორია გია მაჭარაშვილი. ძალიან თბილი სიმღერაა. და ამ სიმღერას კომპოზიტორი თათია გიორგოვიანთან ერთად ღერის. თუ შეიძლება წაიმღერეთ ეს სიმღერა. არიქა გუშველი. რაღაცა ჩემი შენ, რაღაც ნაცვალ სახელების თამაშია ამ სიმღერაში. ნაცვალ სახელები ახსენეთ ირა. თუ არ ეთქო ჩავრთავ. ერთი ორი სიტყვა მაინც მეტყალე. აი, თბილისის ქუჩებზეა. ჩემი ქალაქის ქუჩები. გაგახსენ და? უნდა ძალიან კარგი სიმღერა, რა თქმა უნდა, მთელი თბილისი ამ სიმღერას გეროდა. ახლა მე მაინტერესებს მოგეწონა თუ არა ჩვენი გოგონების შესრულება. რა თქმა უნდა მოგეწონა, როგორი მონდომებით მღერია. რა კარგად. შემდეგ ბლიც კითხვას დავსვავ და შემდეგ გადავიდეთ მინიშნებაზე უკვე. ფილმი, რომელიც ყველაზე მეტად გახსენებთ ჩვენს ქალაქს თბილისს. უცებ რაც გამახსენდა, ეს არის სანამ წვიმა გადივლით, ეს ასე მახსოვს. კი. მედია ჯაფარიძე რა თამაშობს. მე დღე უკანასკნელი დღე პირველი. ვერის უბნის მელოდიები. მოდი ნახოთ ახლა შემდეგი მინიშნება. მოვისმინოთ ანდრია. ბანახეთ. პაული თოვზე ეს ფილმი გააქვს ნანახე. ჩემი სიმღერა ამ ფილმიდანა. სიმღერა იმაზეა, რომ მალე ინათებს. კომპოზიტორი ლევა სრაღიძე. მთავარი როლის შემსრულებელი ქალ ბატონი ჯულიეტა ბაშაკმაძე. კი ბატონო. მე და ჯულიეტა მეგობრები ვარ. კლასელები არ ვარ, მაგრამ არა, მაგრამ მეგობრები. მაგრამ მეგობრები ხართ. უფ, რა კარგია. ინათებს კარი. დაუდივარგებე. ინათებს კარი, ინვიდებს თბილისი,
გადი ვარგებზე სადა ხარ ვინიცი მოკლედ, სანამ შემდეგ სიმღერაზე გადავალთ, კიდევ ერთი ბლიცი. ადგილი თბილისში, სადაც წაიყვან შულს და ეტყვი, რომ აი ეს არის мама თბილისიო. ბევრი ასეთი ადგილია საბედნიეროდ დღეს. ხო, მაგალითად იქ საიდანაც იწყება ეს ყველაფერი, იქ შეიძლება წავიყვანოთ, იქ სადაც გოგირდის აბანოებია, იქ სადაც წინ მეტეხია, სინაგოგა, ეკლესია და ასე შემდეგ. ჩართოთ მაშინ და მოვისმენთ შემდეგი მინიშნება. ბანაკე, ბანაკე, ბანაკე. ამ სიმღერას ნანი ბრეგვაძე და სოსო პავლიაშვილი მღეროდა. სიმღერა თბილისია და მონატრებაზე. თუ შეიძლება, წაიმღერეთ ეს სიმღერა. ნანი ბრეგვაძე და სოსო პავლიაშვილი. სოსო პავლიაშვილი მღეროდნენ თბილისში. თბილისზე არისო. თბილისა. ამა ნანი არ გარის ამას. ხაბატონ ნანი ბოდიზ გიხდით ეს სიმღერა არ ვიცი აწინეცა დინება რომ ამას წერდა ხაბატონი ნანი ტრეპი
მინდა მოგილოცოთ გამარჯვება სრული. იმიტომ რომ ყველა სიმღერა გამოიცანეთ წესით. ნუ რაღაცა ივიცით კარგად, რაღაცას ავყევით, რაღაცას ვერ ავყევით, მაგრამ ნუ ყველაფერ წინ არის, ხო? კიდევ ერთი ბლიც შეკითხვა უნდა დაგისვათ, ალბათ ყველას. როდის შეგიყვარდათ თბილისი? მე თბილისში არ დაუბადებული ვარ, მაგრამ თბილისი შემიყვარდა მანამდე, სანამ აქ გადმოვიდოდი საცხოვრებლად და უკვე მიყვარდა, როცა გადავწყვიტე, რომ ამ ქალაქში უნდა მეცხოვრა, აქ უნდა მესწავლა, ასე რომ ვერ ვიხსენ, ძალიან პატარა ვიყავ. სოფლიოში ალბათ ძალიან ცოტაა ქალაქი, რომელზეც ამდენი ფილმი გადაუღიათ, ამდენი სიმღერა დაწერილა, ამდენი ლექსი დაწერილა და როგორც კი ფეხის ადგმისას პირველ ლექს გასწავლიან ბაღში, ეს უკვე ნიშნავს, რომ შენი ქალაქი გიყვარს, შენი ქვეყანა გიყვარს. თითქოს აი შენი ცხოვრება არის ის, რაც გისწავლია ფილმი, გინახავს, გიმღერია რაღაცეები, ახო გიჯდება მერე ეს და რაღაც აი თითქოს აი ამ ჭურჭელში ცხოვრობ. რა კარგად თქო. როდის შეგიყვარდა თბილისი? აი მაგალითად ლექსებიდან შემიყვარდა, როცა თბილისის ქუჩებს აღწერენ პოეტები. აი, საინტერესოა. ოჩაკ ბიჭო. ჩვენი ასე თქვათ თამაში დღეს დასრულდა. მე პირადად ძალიან მომეწონა ოჯახური თამაში ბაბილინა და ბავშვებთან. რა თქმა უნდა, როგორც მე მიხარია, ეხა იმათაც ესე გაუხარდებათ, როცა ამ ყველაფერს თლიანობაში ნახავთ ყველანი ერთად, ესენი ყველაზე გულწრფელები არიან. ესენი ყველაზე კარგად მღერიან, ესენი ყველაზე კარგად ხუმრობენ. ოჯახურ გარემოში, ოჯახურ სითბოში გაზდილი თაობა უფრო კარგია, უფრო რა თქმა უნდა, კარიერაც არის, სამსახურიც არის, ყველაფერი, მაგრამ ყველაზე მთავარი არის შვილი. რა კარგად თქვა? რაც უფრო მეც სიყვარულს გასცემ ოჯახში, შვილთან, ანუ ეს გარეთ დაუშვათ, უნდა ეცადო მიუხედავად ყველაფრისა, რომ გასცე ბევრი სიყვარული და ეს ალბათ მე რე სიყვარული მრავლდება და იმედია ეს არის ის კეთილი ძალა, რომელიც რაღაცა ბევრ სიკეთეს მოუტანს ჩვენს ქალაქსაც. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულ თბილისობას და წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა სიყვარულისთვის. ნახვამდის.